ბატონონიკას თქვენი კაი გამარჯობა გინდა გითხრა. მეგზელობა, ჯანმრთელობა. ველოდებით რამოდენიმე ათასიანი კოლონა სამეგრელოდან მალე მოგვიახლოვდება. ჯერ არ მოსულან. ასევე გონია რომ ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის გასაღები მოსკოვშია ძალიან ცდება. ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის გასაღები ჩვენს ერთიანობაში და საქმის კეთებაშია. მეგობრებო, აი აქ მყოფი ყველა ადამიანი ჩვენ ვართ თანამონაწილე იმ ახალი საქართველოს შექმნის, რომელიც ერთად გავაკეთეთ. 2003 წელს ჩვენ ჩავიბარეთ საქართველო, რომელიც იყო გაუბედურებული, საქართველო, რომელიც იყო უპერსპექტივო, უიმედო, დანგრეული, დაშლილი და ჩვენ ერთად ყველამ შევქმნით აი ეს ახალი საქართველო, რომელსაც პერსპექტივა აქვს, რომელსაც მომავალი აქვს და რომელსაც აქვს ძალიან დიდი ენერგია იმისთვის, რომ გაიმარჯვოს. არ არსებობს სამყარო, არ არსებობს ასეთი სახელმწიფო რუსეთის გარდა, რომ მას კონდეს რაიმე პრივილეგია სხვა ერის, სხვა სახელმწიფოს დაჩაგრვის, დაპყრობის, გაჩანაგების. ჩვენ თუ ხმას არ ამოვიღებთ, ჩვენ თუ აი ამ დიდებული არჩევანისთვის არ ვიბრძოლებთ, ჩვენ გავხრებით. საერთო მშობელია, ყველამ ერთად უნდა მოუვაროთ, ყველამ ერთად უნდა მივხედოთ. ამიტომ განსხვავებით ჩვენი მთავრობისგან, რომელიც დაკავებულია მტრების ზებნით, განხეთქილებით, კინკლაობით, ხალხის დევნით, დაჭერებით, ჩვენ ვიძახით, მოდით ყველა ქართველებო, საქართველოს მოქალაქეებო, მოდით ყველა დავდგეთ ერთად ავიმაღლოთ ხმა, ერთად ვებრძოლოთ ოკუპაციას და ერთად ვებრძოლოთ მტერს და მტერი ყავს, ჩვენი მტერი არის ის, ვინც დღეს აფხაზეთში და ცხინვალში საკუთარი ჯარი შეიყვანა და მისი მოწყვეტა უნდა. მას უნდა ვებრძოლოთ ერთად და არა ერთმანეთს, როგორც ამას ჩვენი მთავრობა ცდილობს დღეს რომ გააკეთოს. ამიტომ მეგობრებო, ამიტომ არის დღევანდელი შეკრება სიგნალი ამ მთავრობისთვისაც, სიგნალი რომ ასე არ შეიძლება. ჩვენ აქ შეკრებით, ყველას დავანახეთ რამდენი ვართ, ყველას დავანახეთ ჩვენი ძალა და ზოგიერთებს უჩვენეთ ხვითელი ბარათი და თუ ამ ხვითელ ბარათს ვერ დაინახავენ, მალე ნახავენ წითელ ბარათს, რომ დაასრულოს თავის სამართლებრივ მმართველობა საქართველოში. დიდი მადლობა ყველას კიდევ ერთხელ მოგზაურობისთვის და დღევანდელი შეკრება დავამთავროთ საქართველოს ჰიმნით.